მიდიხარ? ერთი წამი. სად მიდიხარ? შენ სასამართლოში არ ხარ მანდატური, აქ რა გინდა? აქ რა გინდა? სასამართლოში ხალხს რომ ცემ არა? შემომხედე ერთი წამი, სასამართლოში ხალხს რომ ცემ არა? აქ რა გინდა? რა გინდა აქ? მიპასუხე, სად წავიდე მე, სად წავიდე? წადი, გეძახი, წადი. ანუ სულ ფორმაში რატომ ხარ და რატომ აკვირდებოდი თანამშრომლებს? კი არა და პროტესტის მონაწილე სად მიაპარე? წადი კაცო იქით აი შენ მანდატურის თანამშრომელი არ ხარ აქ რა გინდა? გაჩუმდი შენ არ გელაპარაკები ახლა მე. გაანებე, გადი იქით ბექო შემომხედე მთელი თვეებია, მთელი ზაფხულია ხალხს არ ცემ შენ სასამართლოში? შენ ვინ? არ გცხვენი, შენ არ გელაპარაკები და შორობით ნუ მომართავს აქ. მოდი აქ, დამელაპარაკე რა მე მითხრა. ზე ორშაბათიდან ისევ გნახავ, ხომ იცი? შემომხედე. ბექა, ორშაბათიდან ისევ გნახავთ, ხომ იცი? არ გცხვენია?.